და უცხოეთის მთავარი ამბები სირიაში გაეროს 4-თვიანი სამშვიდობო მისია დასრულდა. მისიის შეჩერების მიზეზი კი ქვეყანაში კოფი ანანის სამშვიდობო გეგმის შეუსრულებლობა გახდა. საერთაშორისო ძალისხმევების მიუხედავად სირიაში შეარაღებული დაპირისპირება არ წყდება. სამთავრობო ძალები დამასკოსა და ალეპოს ამწუთებშიც უტევენ. ოპოზიციის მტკიცებით ყოველდღურად 150-მდე ადამიანი იღუპება. Helsinki-ში სერგეი ლავროვისა და ფინელი კოლეგის პრესკონფერენციაზე აქტუალური თემა კვლავ სირიის კონფლიქტი იყო. რუსეთის პოზიცია ამ საკითხზე უცვლელია. ოფიციალური მოსკოვი კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების მომხრეა. რუსეთის პირველ დიპლომატს მიაჩნია, რომ ძალის გამოყენების შესახებ გადაწყვეტილება მხოლოდ გაერომ უნდა მიიღოს. В Совете Безопасности. Როგორც გაეროში განაცხადეს, სწორედ ახლა არის ხელსაყრელი დრო იმისათვის, რომ სირიაში კრიზისის დასაძლევად ჟენევაში მიღწეული შეთანხმება ამოქმედდეს. თუმცა ამავე დროს მოლაპარაკებებში ჩართული ყველა მხარე აცხადებს, რომ დოკუმენტი ვადაგასულია. იმის მიუხედავად, რომ შეთანხმებას ერთი თვის წინ მივახციეთ, ეს ფაქტი შემაშფოთებელია. სოფლიოს ყველაზე ცხელ წერტილში გაეროს სამშვიდობო მისია ოფიციალურად დღეს შეწყდა. უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებით გაეროს 300-მდე დამკვირვებელი სირიის ტერიტორიას კვირის განმავლობაში დატოვებს. სირიაში გაეროს სამშვიდობო მისიის მთავარი ფუნქცია ცეცხლის შეწყვეტის პროცესის მონიტორინგი იყო. თუმცა კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება არც სირიის ხელისუფლებას და არც ოპოზიციას არ უცდია. მისიის ხელმძღვანელმა სისხლის ზღვაზე პასუხისმგებლობა ორივე მხარეს დააკისრა. სირიაში კი მსხვერპლის რაოდენობა იზრდება. ოპოზიციის ინფორმაციით ბოლო ერთი თვის განმავლობაში ყოველდღიურად 150-ზე მეტი ადამიანი იღუპება. გასულ ღამეს სამთავრობო ძალებმა მორიგი საჰაერო იერიში ალეპოზე მიიტანეს. სამიზნე მშვიდობიანი მოქალაქეები იყვნენ. შენობა დაცლილია ასადის არმიის თავდასხმებით შეშინებულმა ოჯახებმა. სახლები დატოვეს. სამთავრობო საჰაერო ძალებმა ორი ბომბი ჩამოაგდეს, რამაც შენობა მთლიანად გაანადგურა. თავდასხმას ერთ ოჯახში ორი გოგო ემსხვერპლა. ნანგრევებში დაღუპულთა ძებნა გრძელდება. სირიაში 17 თვიან შეიარაღებულ სამოქალაქო დაპირისპირებას 20,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ქვეყანა უკვე 10,000-ობით მოქალაქემ დატოვა. მეზობელ თურქეთს 70,000 სირიელი ტოლვილი აფარებს თავს. უკრაინის ოპოზიცია პრეზიდენტ იანუკოვიჩს იმპიჩმენტი თემუქრება. გაერთიანებულმა ოპოზიციურმა ძალებმა უზენაეს სასამართლოში უკვე შეიტანეს სარჩელი, რომელსაც უკრაინის 300,000 მოქალაქე აწერს ხელს. პოლიტიკური ოპონენტები მოქმედ პრეზიდენტს პოლიტიკურ დევნასა და რეპრესიებში ადანაშაულებენ. გაერთიანებულ ოპოზიციას პატიმრობაში მყოფი ექს-პრემიერი იულია ტიმოშენკოც უჭერს მხარს.